Uite, păi să ce amături pe să mă găsau mă bit. Avare gori hartro gori brzan de bit, me ma câța nișa tila. Am, e ce ce gori, tanța în săudiani. Da tanța lia în bitinieri. Ai, alba tam cotană de picrop dira cavela se bitinieri. Gata. Იმიტომ რომ მე თქვენ ვერ მოგიყვებით დეტალებს. მაგრამ იყო სიტუაცია. სადაც ჩემმა ფილმმა იმისთვის რომ მე გადავერჩინე, ანუ არა პირდაპირ მნიშვნელობით, არამედ რაღაც კონკრეტულ ამბავში თავისი რაც ჰქონდა ყველაფერი დაუფიქრებლად დათმო. დაკარგა. Da, tani zor ce mi se referi a avut cu ea. Nu, vers ca avut eu tine. Mama soare. Mă ca o tuiță de o tornică e gătii. O vel tuiță de ei. Sule erti țiți cânero. O echită tuiță de roi gătii. Da, i se timp pe tine ieri. Da, i se imhe la zala a ce mi tuiță. Ai ăsta tișa să nici nu uiti la măcțuri pasăvă. Cui rog o tai, ăsta te l-am delit. Gata? Gata, de da zi, gata, vinaris. Tu nu ești gata. Pădără. Unde ce mă duie pe asta, bă, iese? Asta da am rigat. Ari se am bavim. Da, i trăci veni dila, nini să țvia. Iese. Da. Povim za tot cafe. Mă ghi cu abit cușin. Ratom arbitrite tehnica. Da, zanga i gava că te arbitrite. Cum m-am micus noi toba. Ხო. Და მოკლეთას. მოკლეთ აი ასე. აი ასე და ამრიგად აბა დალიე თუ ყავა თუ არ დაგილებია თუ მე ველოდებოდი თუ როგორ არის მომიყევით ამბები. Ეხა გავხიალოთ და დავიოთ ყავა. ანუ მე ვაბედნიერებს და თან მასევდიანებს ის აზრი რაც იყო. მე ისეთი დედა აი ხო არის რომ ამბობენ ხოლმე რომ მე თუ ჩემშვილს არ ვუმდივარ რაში მჭირდება, აბარისთვის გავაჩინე და რა ვიცი. ბავშვი, ავიქიან მეც მოდა ხოლმე. ჯერ კიდე ჩვენ წინა თაობებისგან ეგ რომ აბარისთვის გავაჩინე, მე თუ სიბერეში როგორ ამბობენ, გადამაგდო და ისაა. მე არასდროს როცა შვილები და ფიქრობდი რა შვილები მინდა და არ მიფიქრია რა ხა გავაჩენ შვილს, იმიტომ რომ სიბერეში პატრონი მყავდეს. მე თვითონ უნდა ვიღოთ ჩემი თავის პატრონი სიბერეში. Tu ara da? Iso mi-a dat ce mi-a zis patronul, tu ara da mai zis. Dar mi-a luat listi pe aici, fa să fie schise de la hol. Hoda. Moclet. Oh, tu zai, da, bau și mi-a zis, ce ar fi la zefi, cum i-a fi la zefi, ce ar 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 fi la მომელი გადამაგდო და ეს რაღაცა და ბებია ჩემთან მაგალითად სულ მიმქონდა ხოლმე. ანუ მე ვუბრუნდი ეგეთ რაღაცას. თუ შენ გიყვარს და თუ შენ სიყვარულში გაზარდე, მოიაზრება რომ ვერ გადაგაგდებს. მაგრამ გაჩინო იმისთვის რომ მე გარჩინოს იმან და გათრიოს, როცა შენ ამ გაშვეგდება. აი ამ თვალსაზრისით რომ გაჩინო, ეგ მიმაჩნიო რაღაც ძალიან დიდ ამგარებას. Ორ სამბობი მე გავაჩენ, მე გავუსტი
მე მიუცემ რაც შემიძლია და რაც მათ მიყრო, რაც არ შეიძლება და რაც ვერ მისცე. და არაფერს არ მოვითხოვ. მე უგნებოდნენ რა ბაშვილი რო გეყოლება, ისე სხვანაირად დაჭიკჭიკდები, ისე შეიცვლები და შემი არ შევიცვალე. დღესაც ეგრე ვფიქრო და ასახშიც ეგრე. ჯერ ისე ვფიქრობ, რომ მე ისე უნდა ვიცხოვრო, რომ სიბერში შევძლო მე თვითონ უზრუნველყო ჩემი თავი, ანუ როგორც მატერიალური თვალსაზრისით, ასევე თუ დაამოვლა და ეგეთ დამჭირდება და ასევე შევეცადო რომ არ დამჭირდეს ეგ ყველაფერი. ხო, მოვლა ალბათ და თუ დამჭირდება კიდე ეგეც რომ ჩემი, მე არ მინდა რომ მე არ მინდა რომ ჩემმა შვილებმა თავისი ცხოვრება დაკარგონ იმაში რომ ავადმყოფ დედას მოუარონ. კი, როგორ არა ყურადღება, ყოველდღე კონტაქტი, საუბარი, ურთიერთობა კი მაი, ჩემი მძღნერები რო წმინდო, ჩემმა შვილებმა ინახა თარმი და იმედი მაქვს არას რომ ეგეთ დღე არ მოვა. და დარწმუნებული ვარ რომ ანუ საქმე საქმეზე რომ მიდგე, როცა შვილს ზრდი აბსოლუტური სიყვარულით, ხო? ის თუ ადამიანია, ის უბრალოდ ვერ შეძლებს რომ შენ გადაგაგდოს. და თუ არ არის ადამიანი, არა უშავს, ეგეც ხდება ხოლმე. ჩვენ ადამიანები ძალიან სერიოზულად ვუდგებით ხოლმე საკითხს. უფ, უზომოდ. აი და ყოველგვარი ისე მარტივია და აი რომ მეტი არაფერი. მეტი არ შეიძლება. და სიმარტიეს ქვია. ესეც გაივლის. მეც გავივლი, შენც გაივლი, ყველაფერი გაივლის. ასე რომ ასე რომ ჩამოვასხოთ კოფე. ძალიან მიყვარს ესე მაიმუნურად რომ ეძახი კოფეს. ჩამოვასხი მე ნახეთ. ძა ჩამოვასხი პროსტა ვერ ხედავთ. არა უშავს კაჩვენებთ. უხელ ეს მე ვერ შევჭამე. იმიტომ რომ უკანკი გადავიღე. და შემდეგ რომ ამდენ მაგის შეჭამ. სამაგიეროდ შეჭამე იკამდა ევა. იკამდა ევა. ნახეთ. დუნ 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 აბა ჩემო, კარგებოდე ძვირფასებო, მოვედი თქვენთან, ჩემი რულეტებით და ჩემი დაღვრილი ყავით. ხო და უი ჩემი ნაძვის ხე. აი ასე. ხო და მოკლედ გუშინ კიდე გაიარვიყი რაფერი, იმიტომ რომ ის ფული დღეს დამჭირდა, როგორც გითხარით, ჩემმა შუმა გაიღო აბსოლუტურად ყველაფერი, რაც მას ჰქონდა, ისე მე არ ვიცოდი. და მე არ შემიძლია ხოლმე რომ აი ის ისე დავტოვო. და მოკლედ ის პოლერამდეც მეყიდა ჩემი მიქსერი და ჩემი რა ქვია ბლენდერი. აი რაღაცა ინტუიციამ გამაჩერა,
საღამოს უკვე უნდა გვიყიდა და რომ მითხეს მიქსერი არ გვაქვს, მეთქი მე ხო მიქსერისთვის მოვედი. იქნება მე ვერ ახსენე მოყე მუქბანგებს და ვის თან გინახია და გაცვიტყვი. მე მიქსერისთვის მოვედი მეთქი და იქნება ახლა არ მაქვს აუცილებლობა და ეს ბლენდერი ვიყიდო ამ მომენტში. მით უმეტეს რომ სამზარეულო არის გასაკეთებელი, მით უმეტეს რომ ბევრი საქმე კიდე არის ერთი საყიდელი დიდი რაღაც რაც მინდა რომ შევიძინო და მოკლედ აი ასე და ამიტომ რაღაცამ გამაჩე, ანუ ფაქტიურად ხათ წვეტილი მქონდა რომ ეს ბლენდერი მეყიდა, მაგრამ რაღაცა ჩემმა ინტუიციამ მითხრა ნინი არ გინდა დღეს ამ აზოსთან გამოიძინე და თუ ხვალაც გინდა დღეს აღარ მინდა. დღეს აღარ მინდა ეს ბლენდერი. მიქსერს ვიყიდი. მიქსერს ყველა ვარიანტში ვიყიდი. ან მიქსერსაც არ ვიყიდი და ვიყიდი უბრალოდ იმას თინგლის. გადავწყვეტა მაგორშოის, რომელი უფრო მირჩევნია. აი ასე. საერთოდ საყიდლების უმეტესობა ხდება ცხელ გულზე. თუ დაფიქრდი, შეიძლება მიხვდე რაღაც ნივთი იმ მომენტში სულაც არ გჭირდება. ამიტომ ძალიან კაი საშუალება აზრთან გამოძინება. თუ მე ადგილას ადგები, იფიქრება კი, მე ეს ნივთი მჭირდება, მაშინ იყიდი. აი ჩვენი ჩაკვის სახლის სპიდა რომ უნდა ბიზნესმენი რო იყო. მაგრამ თქვა მე რომ წავალ ღამე გონებაში დავთვლი ყველაფერს, ვერ დამიჯდება. როგორ უნდა გადავაკეთო, სად რა უნდა დავდგა, მიიღებს თუ არა, მეტყობა არ უყვეთ. ძალიან იაფათუნდა. ამიტომ რა არ უნდა და არც გასახსრებულად არაფერს პოსტა პირადი დასვენებისთვის არ გაიმეტა. არა და ძალიან ცუდი. რა ბევრს მუშაობ დასვენება აუცილებელი. ხო. და იმ კაცმა თქვა საერთაშორისო ეგეთი რაღაცა რომ მთავარი არის ანუ ფულის შოვნაში მთავარი არის ფულის შოვნის სწავლა. და თუ შენ ისწავლე როგორ შოვო ფული, მე მაგალითად ყველაფერი დავკარგო, წელიწადშიო 100-დან 300,000-მდე ვიშოვიო. ანუ ნული ფულით. ნუ იმ ბლატებით რაც აქვს, ასე ვთქვათ, და იმ თავის სახელით, იმიტომ რომ რაცა ვიწებდიო, ჩემ სიტყვას არავინო ჩირადაც არ აგდებდა და ვუშე იცინოდნე ხოლმე თუ მისმენდაო და უმეტესობა არც მისმენდაო, მაგრამ ეხლა მოდიან და მეკითხებიანო ბატონო, რა ერქვა ამას ჯუმბერ. მოგეთ აბა თქვენი აზრი გვითხარით. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა თქმა უნდა იმის დამტკიცებას თუ ვინ ხარ. და რა თქმა უნდა უფრო ადვილია მე ექსის გაკვლევა. კომენტარებში წერდნენ რატო იარა და არაფერი იყიდაო. ჯერთი სულ არაფერი მქონდა საყიდელი, მაინც წავიდოდი, იმიტომ ეს ჩემი სამუშაოა, იმიტომ ბევრ ადამიანს დრო არ აქვს, სამსახურშია და აინტერესებს როგორ ფასდაკლებებია. მე წავედი და ვიყავი თქვენი თვალები და ყურები ბეკოს გარდა სერიანს გამომაგდეს ფაქტიურად. ხო გარდა ამისა ადრე ყოველთვის მივდიოდი, ვერცემოდი, ვიყიდიდი. და მქონდა ბევრი ნივთი არაპირველადი საჭიროების. მან ყავს ერთი ნაცნობი.
დაიჯღავ მაგრამ. მე ხედა გაგვიტყავი რა. გასკა ზური დავშო. ხან ხო გუშინ ჯამე. მე ჯამე ერთი ამან ერთი. აბა. რა ნამა ნახევარი ჯამა. ნახევარს მი. ნახევარი ხო ერთია გუშინ. რა ნახევარი მიუეშო. რა. მე ხშინ ნახევარი მეკო. აი ეს წინი ხო ფაქტურა დავაჭამ. ნახევარი მოუხარ. ხოლო. ნუ ხუთი გიყო, ხუთი მაგა. ორი მე შევჭამე. შევჭამე მე ვერ ვარო. ორი ძმა. და ერთი ძმა. არა, ეხლა ადგინდეს დათო მარა, სიტუაცია მოიტარა. ერთი ხო ჭამნა, ერთ ნახევარია, ერთ ნახევარი მე. გასაგებია. ხოდა რაღაცას წყვებოდი, დამავიწყე. ხა წადი, რას მოხვედი? ჯუნგერო და რა ვიცი, ვინ არის? არა, ჯუნგერი კი არა, რაღაცა მაგის მერე ვამბობდი. მაგის მერე? კაი, წადი თანდედან წადი. ხოდა მოკლედ აი ესეთი ამბავი იყო შემოძვირფასებო, რომ მოულოდნელი უსიამოვნება დამაწყდა თავს. რომელსაც არ ვიტყვი, იმიტომ რომ ბევრი არაკეთილი სურველია და რაზე უბრალოდ ყველაფერმა კარგად ჩაია. რა თქმა უნდა, საღამოს ვერ დაიწყო ეგ ამბავი, დღეს დილს დასრულ. ჩემთვის წარმატებით. ხო. და იმიტომ დავდივარ, რომ ერთი გაჩვენოთ თქვენ და მეორე გადავწყვიტე, რომ არაფერი არ ვიყიდო პირდაპირ. აი გამახსენდა რას მომბდი, მყავს ერთი ნაცნობი, რომელსაც აქვს ფული, რომელსაც თვითონ შეაგროვა ეს ფული, ბევრი. ჩემზე ერთი 5 წელიწად იქნება ალბათ დიდი და ესე იგი ეს ადამიანი არის სუპერ ეკონომიური ადამიანი. ანუ არ იყიდის მანქანას, სანამ აუცილებლობა ძალიან დიდი არ არის, რომ იყიდის ეკონომიურს. დღემდე მას არ აქვს iPhone. თუმცა აქვს ფული. და აქვს კარგი ტელეფონი, OnePlus One, მგონი თუ რაღაც. მოკლედ, ძალიან კარგი ტელეფონი აქვს, ოღონ eBay-დან გამოწერილი. და აქვს აბი ლეპტოპი, Kindle და ეგეთები. ოღონ ანუ რისკმა მინდა ეს ადამიანი ძალიან საჭიროებისამებრ ყიდულობს, ანუ ისე არა, რა ხა მე წელწადში ორჯერ ბლენდერი მჭირდება და ვიყიდი ბლენდერს. მაშინ როცა უფრო მეტად რაღაცა მჭირდება და იმ უფრო მეტად მჭირდება იმას არა. ანუ აი ფასდაკლებები გვატყობს. აი ნახეთ როგორი რაღაცა. ფასდაკლებები ხო არის ხა მაგალითად 225 ლარიანი არის 160 ლარად. ზოგავს 70 75 ლარს, აღარ მახსოვს უსტი თანხამდე ესე ვამპტირეთი. მაგრამ თუ მაგალითად ეხლა ჩემთვის ის საჭიროება არ არის 70 ლარს კი არ ვსოკავ, 60 ლარს გავიღებ. ანუ ხდებით. ხო და ამიტომ რაც აუცილებ, აი მიქსერი ნამდვილად მჭირდება. ნამდვილად მჭირდება მიქსერი დღეს. წავალ და მიქსერს აუცილებლად ვიყიდი. ხოლო ბლენდერი მოიცდის. აი ასე. და აქ მინდა მაგი დავიყიდო ამა თაღისთვის, როგორც გითხარით კიდე ერთი დიდი რაღაც მინდა ვიყიდო და მოკეთ ფული მჭირდება და არა. ნუ შერაცხავთ რომ ვიღაცას რაღაცას თქო, მე არასდროს არავის არაფერი არ მითხოვია. უბრალოდ ვინაიდან იყვებით ხოლმე ყველაფერს, ესე არა ძალიან დეტალურად, მაგრამ მაინც რომ საერთოდ სურათი დაინახოთ. ანუ ამიტომ გადავწყვიტე რომ ჯერაც პირველადი საჭიროების არ არის, არ ვიყიდო. ადრე ეგრე ვიყავი რომ დავინახავდი, აი მჭირდება, შეიძლება არ არის პირველადი საჭიროების, მაგრამ ყიდულობდი. და ეს ძაცუდია ფინანსური კეთილდღეობისთვის. გადავწყვიტე, აქ უნდა იყოს სტაში, შევისწავლო ფინანსური კეთილდღეობის ამბები, იმიტომ რომ მე ვარ ეგეთი ადამიანი, ბავშვიო ვიყავი, ყოველთვის, ანუ ფული ყოველთვის მქონდა, ჯიბის ფული და ბავშვობაში იმ ხელა ჯიბის ფული მქონდა, რომ ზოგ შეიძლება ოჯახში არ მქონდა. ანუ 10-15 ლარი დღეში მქონდა ბავშვს და იმენა ხარახურების მაღაზიები ჩემზე ჭკუას გარგავდნენ. და ვარ მიჩვეული ფლანგოას. ანუ მე მაგ თვეში 200 ლარი თუ მაგ 1000 ლარი თუ რამდენიც მაგ არ აქვს მნიშვნელობა. ყველას და ანუ 200 ლარსაც რომ დავხარჯო, აი ეს დავხარჯო იმ 1000 ლარსაც მეც და აი
ყველას დავხარჯო. უგზო უკულოდ. ამიტომ ეხლა დადგა პერიოდი, როცა მე მინდა მივხედო ჩემს მე არ მინდა გავხდე, მე ვერაცოს ვერ გავხდე. ანუ ჩემი სული არის ესეთი ასეი ძალიან უხვი. ანუ ეს კრიჟანები რო არიან, ეგეთი ვერ გავხდები, მაგრამ გააზრებული ეკონომია საჭიროა. ანუ არა ისეთი 5-8 კბილებით იცავ. არამედ დასაჭმელი რო არ გემეტება მაგალითად, ეგრეთი არ მინდა. ხა მინდა ეგეც წაერო. მაგრამ ისეთი რო ის იყოს გააზრებული, ეგეთი მინდა. მამა, რა შეგიკარი თმები, რატო გაჩეჩილი? ესეთი ხო დამიკარგე შენ. ეხა მე ახალი ვიყიე, კიდე უნდა დაკარგო? დედასია. დედასია. დახეთ ვერ გუშკა. ეს გაცეცილის. ეს მაიმუნის. ახა კისა შეშეჭამას. ჩამოყარე მიდი დაანტრიე. ორი ჭუმეული. ხოლე მოკლედ ესე ნელ-ნელა. ცხოვრების ყველა სფერო უნდა მოგვარდეს ძვირფასება, მატერიალურიც, სულიერიც, ჯანმრთელობა, ყველაფერი ზონა ვიფიქრო და ძალიან ძნელია ყველაფერზე ფიქრი, მაგრამ სჭირდება რა, ხო, გეგმის გაწერა. აა, ვაშა. ეხლა მე როგორც გითხარით, ვაით დამჭამნეო. როგორც გითხარით, გადავალაგეთ ამ საცმელი, რომელიც ევიტოს აქვს პატარა. იმ დასაცმელი, რომელიც ადრე გამოგვიგზავნეს და უკვე ძალიან პატარა, აი 0, 3, 6, 9 თვე. იმ დასაცმელი, რომელიც ახლა გამომიგზავნენ, ბევრი უკვე პატარა აქვს. ანუ ის ხორი თვე მოდიოდა და იმ ორთვეში ჩაისვამდა, მაგრამ პატარა აქვს. არაუშავს, სამაგიეროდ სხვა მოგოები და სხვა ბაიები გავახაროთ. გავრეცხე ისინი ყველაფერი აბსოლუტურად. გავრეცხე ეს ყველაფერი აბსოლუტურად და ეს რა ქვია, ეხლა რა გაშრება და ვახარისხოთ. გადავარჩიოთ, ანუ 0-დან 6-მდე, 6-დან ზემოთ რაცა მაქვს, დავალაგებ და გავაჩუქოთ. თუ მაგალითად ჩემ გამომწერებში არავის ენდობა, ანუ ბევრმა მომწერა, სავარაუდოდ გენდობათ, მაგრამ თუ არ ენდობა არავის, მაშინ აი რო არის ხოლმე ეს სოციალურ დაუცველობებში, ისინ გამოიწა მოიწა. აი ასე. ერთ წუთიაბა დედა გაჩვენებს ხა ეზოში. ერთი პარკი აქ მაქვს შეკრული. ერთი გადმოვალაგე კიდე პარკში ჩასალაგებლად და ეხა ეზოში გაჩვენებთ კიდე. ანუ სახშიაც მქონდა, ეგენი დარეცხილებია ყველაფერი და თან სუფთა რა. გარეთ რაც იყო, ისინი დარეცხილები იყო, მაგრამ კატები და ისინი ჯდებიან, იმათმა იმას ქნეს. ამიტომ ცა გაჩვენებთ ახლა. აი, ბატონო. აი. აი ესე. აი ესენი აქეთ ევიტოსია, ჩემია. ხო. აი ესენი. კიდე და ზემოთ არის კიდევ ორი ცალი პარკი. გამოგზავნილებიდანაც გადავარჩევ, რაც პატარა აქვს. აი ბევრი ბოდე აქვს პატარა, შარვალი აქვს პატარა. ვინც მომწერეთ, აი იქ მივალთ და ისე დაგვნევა. ვინც მომწერეთ, ვისაც გინდოდათ ეს ტყავის კურკა, ერთ გოგოს უნდოდა და იმ გოგოს მიუმართავ. ეს ორმა გოგო მომწერა. ეხა მე ვნახავ და თუ ვერ გიპოვეთ, ძალიან ბევრი მწერს მესიჯებს იმაში, რა ქვია, ჩემს გვერდზე და თუ ვერ გიპოვეთ, აი შენ რომელსაც ეს გინდოდა, მე შენ კიდევ მომწერე, გთხოვ, მე ეხლა აქევას ეს ზუსტად კარგად 12-18 თვე აწერია. მაგრამ ეხლა მე ამას ევას ვერ ჩავაცმე, იმიტომ რომ ცივა, გაზაფხულზე ეს ევას ექნება უკვე პატარა. ამიტომ ეს შენი ბაიასია, დარწმუნებული ვარ, ნიას არ ეწყინება, პირიქით გაუხარდება, იმიტომ რომ
ეს კი არ იდება, არამედ ბაია გამოიყენებს. შემომთავაზეს თანხა, მე ვთქვი რომ რას ლაპარაკობ, როგორ გეკადრებათ, ანუ ეს არის აბსოლუტურად სუფთა გულით გამოგზავნილი და ასეთივე გულით კი გზავნით მე თქვენ. უბრალოდ უნდა მობრძანდეთ. და ასევე აი ეს ბაჩიები, ამაზე მეორე გოგო მომწერა, იმას მითხრა, რომ ვიყიდიო და იმასაც უბრალოდ იგივეს ვეუბნები, რომ არნაირი ვიყიდო აი სუფთა გულით. ეხლა აქ ევას ეს კარგად 22 ზომა, მაგრამ ეხლა აი ეს სახში ჩავაცე, ძალიან ცოტოა, ძალიან ლამაზია და ეს არის აფხულში სატანტალო. ამიტომ თუ ზაფხულში მაგალითად შენ ბაიას ეს გამოადგება, მოფრთანდი და წაიღე შენს მომწერე კიდევ. ხო, ასევე აი ეს ბევრი ტანსაცმელი, რომელიც მაგ ესე ისინიც რო გაშრება, ამოვიტან, ესე დავახვალოთ, ხო და ჩავალაგოთ პარკებში, დავახარისხოთ მარკეტით, წავაწეროთ და პატრონს მივიწეროთ. ასევე ჩემიც რაც მაქ, ანუ ჩემი ბევრი არაფერი მაქ, იმიტომ სულ ვახარისხებ და ვდებ ხოლმე იქ გარეთ და ან ვინმე საძლევს ლია აი ერთი ორი მონასტერში იმას ქნა დავდეთ და მონასტერში გავატანეთ კი არ დავდეთ. ხო და თუ მაგალითად ვინმე ენდომება ჩემი რაღაცეებიც მაგაი ასოცლარიანი ბერშკას ფეხსაცმელი, რომელსაც მე ვერ ვიცმე 35 ზომა ფეხი ჭირდება, თხელი ფეხი. რისთვის იდოს? აი რისთვის იდოს? აი ეს. იდეალურია. ხო და მოკლედ ამ ყველაფერს ერთ დღეს დავახარისხებ და ჩემო საყვარლებო, ეს იქნება დიდებული დღე. ყველაფერი ისეთ გაცემად შემიძლია, მინდა რომ გავცე. და ეს იქნება სიტყვა, ეს იქნება ნამდვილი კეთილი გული, ეს იქნება ჩემი, რა ვიცი, ცხოვრებისეული გამოცდილება, თუ ეს იქნება ის მატერიალური, რისი გაცემაც მე ამ მომენტში შემიძლია. ძალიან მიყვარხართ, კოცნით, გეხვევით და დროებით გეშტობებით. დღეს კიდევ როგორ იქნება ვიდეო, დღეს უნდა ვიყიდოთ მიქსერი, ფენი უნდა მეთქვა. აჰა, მოვიდა მას. აჰა. და ასე შემდეგ დაშვი. ჩემი მეორე ტელეფონი სადაიკა? როგორ მენა? იკუშ. ეს არის ზარდაგ, ზირდაგა ხუჭოს. მოგაჭირდა სიმკოცე, გეხვევით და დროებით.